Ay am dros bizina Ivanishvilma Orbelianis moedanze ai sadats qavilebi iqideba ai am khela ukanono shenoba chadga qvelanaeri shenoblobis uflebis gareshe ai bizina Ivanishvilma rotsa bizina Ivanishvilis ekheba mashina ar unda shevekhedo misi dangreva ar sheizleba kho da adamians romesas tavshesafari ara ak imas ro khox daungrebt es shesazlebelia kho ai Karlo Kalatsis mami sadzmakatso qaris samezoblo burzglas kuchaze ert sakhchi tskhorobe kho მილიონობით ლარის ქონება აშენა უკანონოდ რამდენიმე სართული და იქ არავინ არ მისულა ხო? ანუ 10 მილიონის ქონება უკანონოდ აშენა 15000 ლარი დააჯარიმის და დაუკანონეს. ანუ თუ ეხება კარლო კალაძეს, კობახიძეს, ბიძინა ივანიშვილის დიშვილს, ამ შემთხვევაში მაშინ ჯარიმა არ უნდა იყოს, ხო? ტყეების განადგურების, არ ვიცი, თვალსაჩინო მაგალითია თბილისი, დიღმის ჭალები, ხალხო. კი, გვახსოვს დაახლოებით 100 ჰექტარი ტერიტორია. თბილისში ესეთი უნიკალური სივრცე არ არსებობდა ფაქტიურად, ხო? კალაძე მორჯერ გამოაცხადა ტენდერი, რომ აქ უნდა ყოფილიყო უნიკალური საქალაქო მნიშვნელობის პარკი, მაგრამ ტენდერი გაუქმდა რატომ? იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილის დიშვილს აქაც კობიაშვილს გახსნილი აქვს უკანონო სამშენებლო კარიერი და მოიპოვებს სამშენებლო ბალასტს. Da მოპოვებული ბალასტის ნაცვლად იქ ყრის სამშენებლო ნაგავს და განადგურებულია ეს თბილისის უნიკალური სივრცე 97 ჰექტარი.